ნებისმიერ თეორიას აქვს თავისი პრაქტიკული რაღაცა გამოხვლინება, ეს ფსიქოთერაპია იქნება თუ იგივე თქვა ვახსენეთ სოციალური თუ პოლიტიკური განწყობები თუ სხვა და რა არის ეს როგორ ხსნის ქცევას უზნაძე? უზნაძე მოისურვა თეორიის გაკეთება, რომელიც ცნობიერებასაც ახსნიდა, ქცევასაც ახსნიდა, პიროვნულ თავისებურებასაც ახსნიდა და სხეულებრივ ადამიანის სხეულებრივ ყოფნასაც მოუძებნე და გასაღებს. აი ეს არის განწყობის ცნება. სამშაბათს 20 საათზე ფსიქოლოგი, პოლიტოლოგი რამაზ საყვარელიძე სტუმრად გადაცემაში ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. სიტყვის ძალასაც მიანიშნებს აქ და შთაგონების ძალასაც. რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანისთვის, რისი ჯერავს, რისი წამს. Da situam atlatsa rağaca tqis zala aktitkos kats şeuzle moglas an muarchinas.